გამარჯობათ, მოგესალმებით, მე ვარ უთო გურგენიძე. აი, ეს არის ჩემის ახალი ლექსი. იმ დღეს ვიჯექი ჩემთვის უნიტაზზე, წღნერ ჯვავდი და დამეწერა ლექსი. ბიჭებმაც არ იციან, რომ ეს ლექსი დავწერი, მე ეს მეწერება ხოლმე, შემომეწერება ლექსი მე. არა და ლექსს ვეწერები მე თავად. ლექსს ქვია მე მყავხარ სილიციუმის აბსენტით. თუ არა ჩამირთეთ, თუ არა. ცის კაბადონზე რომ სეირნობდით, ამა უცნობი ფერით მოგხატე. ნადი რომ მყავდა ზეფა გაშლილი ეზოში ჩემი ჭური მოვხატე. ვიწროდ უჩები და კბილთა ხაზი, ბურთებს დახეთქნეს და ბუშტებს ბრაკებს. ჩვენი ლანდებიც საშივით მაზნით ასაობენ და იფხანენ ტრაკებს. ზეცამ დასჭექა დაიღრიალა, ღრუბლებში ელვა შუქის მიშლა. ახლა ფასკუნჯის გრძნობა კი არა პირში რომ გიდევს ჩემი დიშლა. წმინდა ტყიური სუნის დასაბამს ხან უკვდავები წყაროღა ჰქვია. რომ გაიხადე ნასკი დასაბამს სუნს ვერ გავუძლებ მესროლე ტყვია. აბსენტი კენტი მექა მედინა ქუდზე კვეთით კუთხეთა წყვილად გრადუსთა ბადეს თურმე ეძინა როდესაც მე შენ დაგკერე ტყუილად. ღომით ელარჯით კვებოდით სვამდით ბოთლები არტყის ერთ უთს მიყვადა მორიგეობით ფანჯრიდან ვსამდით როცა ვიგრძენი რომ შენ მიყვარდა. დოლჩე გაბანოს ტრუსიკი გეცვა შენ მაფურთხებდი გავიგე ხმარო თურმე ჩემს სხეულს ლიბიდო ეცა და იმ დღის შემდეგ ყოველ დღე გხმარობ. ბრავო! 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 ბრავო!.